როცა გაიყო ქალაქი და რაიონი, ჩვენ წაგვიყვანეს დასამტკიცებლად უკვე ახალი კადრები. ქალაქკომის, კომკავშირის, პარტიის, მშენებლობის უფროსი, მთავარი ინჟინერი და ყველა. ეს ნინოს ქალბატონ ნინოსაცაც აქ თავისიში. ახალი ხელმძღვანელობა უნდა დაემტკიცებინათ. ქალაქის და ენგურჰესის ცეკაში გასაურებაზე ვიყავით უყველანი და მერე არის ცეკას ბიურო და ცეკას ბიუროზე შეგვიყვანეს სუყველა. ფრუიძე ცეკას მდივანი ახსენებს, რომ პარტიის ზუგდიდის ქალაქკომის პირველ მდივნად დაინიშნოს ალექსანდრე ჭითანავა. იყო ასეთი კაგრის მდივანი, კიდევ გამოიყვანეს, ნუ დაამტკიცეს. კომკავშირის ქალაქკომის პირველ მდივნად დაინიშნოს ოთარ ჭითანავა. მჟავანაძემ იკითხა, ეს რა ჭითანავების არისო? ესენი რა? ან ოთარ ჭითანავაც მერე გამოჩნდა კიდე. ხო, მერე. ხო და ისო ის ნათესავები ხო არ არიანო? იკითხა და იმანუთხა, არაო, ის გაგრიდან არისო? ეს ზუგდიდელი არის. მაშინო ვასილ ბალოვიჩმა იმას რომ მოხსნიო, ამას გაუშვებო ჩემზე. და მეუთხარი, მალე იქნება მეთქი? და ისეთი სიცილი გამოიწია ამ ჩემმა ნათხომმა, როგორ გაბედესო. კეცმი აგძელებს ეს ცეკას მდივანი ფრუიძე, ენგურჰესის მშენებლობის უფროსა დაინიშნოს კონსტანტინე დადიანი და ამტკიცეს ენგურჰესის მშენებლობის მთავარ ინჟინერად დაინიშნოს ნოდარ ემხვარი და ამტკიცეს და ქალაპარტიის ცეკას მშენებლობის განყოფილების გამგედ დაინიშნოს გოგი ანდრონიკაშვილი. და მჟავანაძემ იკითხა, თავადები ხო არ მობრუნებულანო?